გამარჯობა თქვენ უკვე გაცემა #საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში ჩვენი მისი წამყვანები მარიამ ტაგიძე და მე ივანე ბაგურაძე ვარ. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ #ებს 12 სოფელია გარესამყაროს მოწყვეტილი დაზიანებულია საავტომობილო გზის ნაწილი და 10 ხიდი ელექტროენერგია არ მიეწოდება სოფლებს მოსახლეობის ნაწილის ევაკუაცია გახდა საჭირო. ასეთია რაჭაში ძლიერი წვიმისა და რიონის ადიდების შემდეგ არსებული ვითარება სტიქია რაჭაში და მოსაოდნელი ჰესების მშენებლობა. ამ თემაზე გადაცემის პირველ ნაწილში თეა გოდოლაძესთან ერთად ვისაუბრებთ ის დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტისა და სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრის დირექტორია. COVID-19 და განათლების სისტემაში არსებული გამოწვევები. ამ თემაზე არაერთი გადაცემის ფარგლებში ვისაუბრია. დღეს კი გაგაცნობთ განათლების კოალიციის მიერ შემუშავებულ დოკუმენტსა და რეკომენდაციებს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მისამართი. თუ რა უნდა გავითვალისწინოთ 2020-2021 აკადემიური წლისთვის. უფრო მეტ ამ თემაზე მოგვიყვება გიორგი ჭანტურია. ის კოალიცია განათლება ყოველთვის საქართველოს დირექტორია. გადაცემის მესამე ნაწილში კი ჩვენი ჰეშთეგი იქნება მსოფლიო პანდემია და ბიზნესი, თუ როგორ აისახა ან აისახება კრიზისი ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაზე, კომპანიების საქმიანობაზე, მათ სტრატეგიულ გეგმებზე, ახალი დღის წესრიგის ფარგლებში, როგორ ასრულებენ კომპანიები მდგრადი განვითარების მიზნებს. ამ თემებზე უფრო მეტ გვეტყვის სალომე ზურაბიშვილი, გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელის ხელმძღვანელი. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ გადაცემის Facebook გვერდზე, სწორედ აქ შეგიძლიათ მოგწეროთ მოსაზრებები ჩვენს ჰეშთეგებთან დაკავშირებით და ასევე გაგვაცნოთ ის თემები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ახლა კი დრო მარიამ პირველი ჰეშთეგის მიხედვით. დაუბრუნდეთ პირველ ჰეშთეგს სტიქია რაჭაში, რომლის შედეგადაც 12 სოფელია გარესამყაროს მოწყვეტილი, დაზიანებულია საავტომობილო გზის ნაწილი, ხიდები, ელექტროენერგია არ მიეწოდება სოფლებს, მოსახლეობის ნაწილის ევაკუაცია გახდა საჭირო, ჯერჯერობით არ არის სრულად შესწავლილი გამოწვეული ზიანი. ზიანი არ არის შესწავლილი, თუმცა მოქალაქეებმა, გარემოსდამცველებმა და აქტივისტებმა გასული ღამის შემდეგ ისევ აქტიურად დაიწყეს საუბარი რაჭაში დაგეგმილი ჰესების მშენებლობის შესახებ. რა რისკები თუ საფრთხეები შეიძლება გამოიკვეთოს ეგრეთ წოდებული სტრატეგიული ობიექტების მშენებლობის შემდეგ და როგორ შეიძლება უპასუხოს ბუნებამ ახალ ჰიდროელექტროსადგურებს. თემას მიმოვიხილავს თეო გოდოლაძესთან ერთად, ის დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტისა და სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრის დირექტორია. თია, ჩვენ გვიერთება პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით. საღამოშვიდობისა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორ გესმის ჩვენი? ჩვენი სიტი მაგისტრის ეგიდან გიერთებით, აქაც კარგად წვიმდა დღეს. თეა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დასაწყისში მნიშვნელოვანია შევაფასოთ გასული ღამე და სტიქია რაჭაში, რა მოხდა, რა რისკები გააჩინა და რა გამოიკვეთა ამ წყალდიდობით. პირველ რიგში მე მცირე კოლექტივაში ჩვენ ისევ ვარ დაგვიწყია, თქვათ, ამ თემაზე, დაგეგმილ ჰესებთან დაკავშირებულ თემებზე საუბარი. არა, ჩვენ მუდმივად საუბრობთ, უბრალოდ ჩვენ გვინდა, რომ ეს საკითხი იყოს მუდმივად ყურადღების ქვეშ, იმიტომ რომ რეალურად ასეთი სტიქიური უბედურებების დროს იჩენს ზუსტად ეს თანხლები, მოვლენები თავს. თანხლები, მოვლენები, რატომ ვამბობ ამას? იმიტომ რომ ნებისმიერი ჰესი, ნებისმიერი აი ესეთი სტრუქტურა, რომელსაც ადამიანი ქმნის, ეს არის ჩარევა გარესამყაროში, გარემოში. და გარემოში არ ნებისმიერი არასწორი ჩარევა იწვევს ზუსტად გარემოს რეაქციას აი ამ ჩარევაზე და ეს რეაქცია მოგვივლინება ზუსტად აი ამ სტიქიური უბედურებების სახით. ხა წარმოვიდგინეთ, რომ ყოფილიყო, ვთქვათ, იგი მონაკვეთში, სადაც წყალდიდობა მოხდა, რიონის იმ მონაკვეთში, რომ ყოფილიყო რაღაც ჰესი სტრუქტურა, რომელიც შესაბამისობაში არ იქნებოდა გარემო პირობებთან, წარმოვიდგინეთ, ეს სტიქია გაცილებით უფრო დიდ მასშტაბებს მიიღებდა, ვიდრე მიიღო დღეს. ეხა თქვენ ახსენეთ სწორედ ჰესების საკითხი და ბუნებრივია, ვინც მაყურებელი ხა ჩვენ გვიყურებს, გვინდა რომ მასთან ერთად მასაც უთხრათ უფრო დეტალური ამ კასკადის შესახებ, ონის კასკადს გულისხმობთ. მოდი ცოტა წარსულში დავნდეთ, ძალიან უახლოეს წარსულში და გავიხსენოთ ის პერიოდი, თუ რა პერიოდში მოხდა ამ ონის კასკადის შესახებ მოკლედ გაწყვეტილების მიღება სამთავრობო დონეზე 17 მარტს დამტკიცდა ონის კასკადის პროექტი, თუმცა ჩვენ გვახსოვს, რომ ეს პროექტი სანამ დამტკიცდებოდა, არაერთ გზის შენიშვნა დაიმსახურა ამ პროექტმა, მიბრუნებული იყო კომპანიაში და შემდეგ ისევ უკან მოკლედ ჩასწორებების შემდეგ
მიიღეს ეს გადაწყვეტილება და საინტერესო ესე თქვენთან გვაინტერესებს თავად ეს პროცესები როგორ მიმდინარეობდა ეს არის იყო ასე პანდემიის პროცესი როდესაც მთელი ქვეყანა პანდემიას ებრძოდა მიგაჩნიათ თქვენ თუ არა რომ ნაჩქარებულად იყო გადაწყვეტილება მიღებული და ამ გადაწყვეტილებაც რომ შევაფასოთ რამდენად რაციონალური იყო ეს გადაწყვეტილება ამ პერიოდში სჭირდებოდა თუ არა მას მეტი კომუნიკაცია მეტი განხილვა და მეტი საჯარო მოკლედ საჯაროდ ამ თემაზე საუბარი ზუსტად ეს არის პრობლემა, ეს არის არასწორი დაგეგმარება პროცესისა და არასწორი შესწავლა პროცესისა. სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტი, რომელსაც შესაძლოა დიდი ზიანი მიაყენოს ქვეყანასა და მოსახლეობას, ერთ თვეში კი უნდა უნდა მივიღოთ მის მნიშვნელობა არშენებაზე გადაწყვეტილება, არამედ ეს უნდა იყოს ის განმავლობაში განხილვის საკითხი. განხილვისა და კვლევის. და ყველა ყველა სცენარი შესაძლო სცენარი კატასტროფის შესაძლო სცენარი უნდა იყოს დეტალურად შემუშავებული და დეტალურად გათვლილი და ბოლო თეთრამდე დათვლილი თუ რა ზიანს მიუტანს ამოუტანს მისი თქვა კატასტროფის შემთხვევაში ეს ქვეყანა და რა სახის მატერიალური თუ თქვა ადამიანის კუთხით სხვაგვარი ეკნება სახელმწიფოს. აი ეს უნდა იყოს დათვლილი. კატასტროფების რისკი უნდა იყოს შეფასებული. ეს არც ერთ პროექტზე არ არის, მე არ გამოვყოფდი ნამდვილად რიონის სისტემის დან მხოლოდ ცალკად ონის გასკაც ასევე დავუმატებდი გაცილებით უფრო საშიშ ნამოყვანის კაშხალს და წარმოვიდგინეთ ახლა აი ეს სტიქია მოხდა რაჭაში, მაგრამ ადიდებულმა რიონომაც აიღო ასევე ის მოსამზადებელი სამუშაოები, რომელსაც კომპანია ხელფასთან დაკავშირებით ნამხვან ჰესზე. წარმოიდგინეთ თქვენ, რა მასშტაბის პრობლემა შეიძლება გამოიწვიოს რიონის ერთმა ადგილს. ეს არის ძალიან ბერადი მდინარე, რომლის ბოლომდე შესწავლაც მისი ასე ვთქვათ, ბუნებისა, ხასიათისა და მახასიათებლებისა არ მოხდა და ისე დაგეგმა ჰესიც და ნებისმიერი ვთქვათ ის პროექტის, რომელიც მომავალში შესაძლოა ბუმერანგით დაუფოთა საზოგადოებას. ზია, შესაძლოა შესახებ აუცილებლად უფრო ვთქვათ, კითხავთ კონკრეტული უკრავების თუ საფრთხეების შესახებ, თუმცა ასევე ძალიან საინტერესოა თუ როგორ გამოეხმაურა და რა თქვა კომპანია ფერის აღმასრულებელმა დირექტორმა სტიქიის შესახებ, როგორც დირექტორმა აღნიშნა, ჰიდროელექტროსადგურები ყოველთვის პრევენცია სტიქიის და წყალდიდობის დროს და ონის ჰესები საქამდე რომ აშენებული იყო რაჭაში, ასეთი სტიქია არ მოხდებოდა. აი ამ კონკრეტულ გამოხმაურებასთან დაკავშირებით რას ვიტყოდით თქვენ? გაცვეთილი კომენტარი მე თამამად შემიძლია თქვა და ეს სპეკულირება ამ კომენტარებს უნდა დამთავრდეს ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში. უკაცრავად აქ სულელი არავინ არ არის, აქ სპეციალისტებიც ცხოვრობთ და ცხოვრობთ ხალხი, რომელსაც რაღაც გვესმის ასე ვთქვათ გარემოს კვლევებთან დაკავშირებით. ეს არის წყნარი სიცრუე და მეცად დავამატებს სისულელე, რომელსაც ერთ ხმაში აღწელებს სამშობლო კომპანიები, რომელიც წარმართავს ონის კასკაცსა და ასევე ნამახვან ჰესს. როგორ შეიძლება კაშხალმა დაიწყო კაშხლისთვის წყალდიდობაა პრობლემა. მე გაგახსენებთ ლაოსის კაშხლის ბეწ 2018 წელს. ლაოსის კაშხალსაც ალბათ ასე ატყუებდნენ ლაოსის მოსახლეობას, კორეული კომპანია ატყუებდა კორეული კომპანია, რომ აგერ ეს აგიშენებს და არაფერი არ მოხდება თქვენ ქვეყანაშიო. ლაოსში 2018 წელს ჩატვირთვა ბოლომდე ვერ მოასწრო კაშხალმა, ისე დაარბია და დააქცია წყალდიდობამ და ფაქტიურად დღეს უნდა პოულობდნენ წალეკა მთლიანად ჭალაში მოსახლეობა. აი ასეთი შედეგის მოტანა შეუძლია და ეხლა სპეკულირება აი ამ თემებით ცოტა არ იყოს ანუ ვისატყუე. თია, აი თქვენ ხო დაიწყეთ ეს საუბარი ლაოსის კასკადის შესახებაც ისაუბრეთ და ზოგადად თქვენ თერთად გვინდა მიმოვიხილოთ არა კონკრეტულად ონის კასკადის შესახებ ვისაუბროთ, ხო, არამედ გვინდა ზოგადად პოლიტიკა მიმოვიხილოთ ჩვენი ქვეყანა, ამ შემთხვევაში ჩვენი სახელმწიფო როგორ უყურებს კაშხლების თემას თავად და როგორ აი ამ საკითხს თქვენ თავად როგორ შეაფასებს, უყურებს მხოლოდ იმისთვის რომ დააკმაყოფილოს კონკრეტული ბიზნეს სუბიექტების ინტერესები, თუ აი ეს ყველაფერი კეთება იმისთვის რომ საზოგადოება უფრო მეტი სიკეთე მიიღოს თქვენი შეფასები და იმ მოვლენებიდან გამომდინარე რა თქვა უკვე და მე შეხა გაგახსენებთ ელემენტარულად მესტიე ჭალის პრობლემას,
ესეც ასე ვთქვათ მყინვარული მდინარის მოდიდების და ღვარცოფული მოვლენების საწინააღმდეგოდ გაკეთდა. მესტია ჭალაში თუ რა მოხდა, 60 მილიონი რატო გადავისროლა, გავისროლა კომპანია მესამეჯერ, რა მოხდა იქ? აქაც ამისთვის აშენებს, ამას სახელმწიფო კაშხალს თუ იმისთვის აქცევს მილებში მესტია ჭალას, რომ პრევინცია მოახდინოს ღვარცოფის, თუ რა რაში იყო აქ, რაზე ქონდა საუბარი, ვისატყუებთ, რატო მიტყუებით, რა გნებავთ ამით? რომ ან თუ კიდაც იგივე ვთქვათ, ზუსტად კომპანია ფერი აშენებდა ეგეტარიალფეს და რისთვის ააშენა ვულკანური ვენტის გამოტანის კონუსთან კაშხალი, რომ ორჯერ დაენგრია ვულკანს, ვთქვათ ქვათაცვენით, თუ რისთვის აკეთებდა ამას? ვერ ვიგებ, ანუ ეს რა იყო? კაშხლებს ვაშენებთ იმისთვის, რომ ბუნებრივი კატასტროფების პრევენცია მოვახდინოთ? ეს არის ლოგიკა? და გვანგრებს და გვარბებს ორჯერ, სამჯერ შენებლობის განმავლობაში და მერეც, და ის რა გონიათ, ახლა ბუნებას უბრძანა კომპანია ფერმა და კომპანია ენკამ და შენ მეტი აღარ ქნა აქ და აღარ დაგვარბიო და აღარ ვარცოფი აღარ გამოიწვიო და უბრძანა ბუნებამ და აგერ 2 წელიწადში და 3 წელიწადში მსგავსი მოვლენები აღარ მოხდება. 23 წელიწადში უფრო დიდ მასშტაბებს მიიღებს ეს. თუ შევახსენოთ კომპანიებს, რომ გლობალური დათბობის პერიოდში ცხოვრობთ და კლიმატი შეცვლილია ამ ქვეყანაში. ქალბატონთი, აი თქვენი შეფასებით, ვის ჭირდება ეს ჰესები, ვისთვის აშენებენ და რა, როგორ სახის ინტერესები იკვეთება ამ პროცესებში განსაკუთრებით? ის მე ძალიან ძლიერ კაცმოყარი ადამიანი ვარ საერთოდ ბუნებით, მაგრამ უკვე ძალიან ეჭვიეპარება ვის აწყობს ეს, ანუ სხვისი უბედურების ხარჯზე და სახელმწიფო უბედურების ხარჯზე. და სახელმწიფო პირველ რიგში ზარალში ვის აწყობს, ასე ვთქვათ, ტურის განხორციელება. ის რომ კომპანია იღებს მუდმივად ზარალს ნებისმიერი ამ პროექტისაგან და მაინც აკეთებს ამ პროექტს, იცით, ვერ ვიგებ ლოგიკა, ჩემს გაუგებარი ლოგიკა არის. ან რაღაც ინტერესზე, ფინანსური ინტერესზე გვაქვს საუბარი და რაღაც მაჰინაციაზე, ან კომპანია სულელია. ან ერთია, ან მეორე. აი სხვა ვერ ვიგებთ რა ხდება. იმიტომ რომ მუდმივად ეს კომპანიები ამ ჰესებთან დაკავშირებით ზარალზე მიდიან. ასეა თუ არა ეს? ხო? ავიღოთ კიდევ ერთხელ, ვამბობ, დარიალფესი, ავიღოთ მესტია ჭალა. ავიღოთ აი ხავარ ჭუბერში. და დინარი ნესკაზე იცით, რომ კაშხალი შენდება. ხო, გავიარეთ დღეს ექსპედიცია გვაქვს და ძალიან დიდი საფრთხის ქვეშ არის ეს ჰესიც და ეს კაშხალიც. თუ თქვენ ნესკის ხეობას აუყვეთ, ხო? და თქვენ ახლა ვისაუბრეთ იმ შესახებ, რომ ერთ საკითხზე, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ და ზოგადად ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს, რომ ეს ბუნების თვალსაჩინო ძალიან დიდ და გამოუსწორებელ ზიანს მოიტანს, თუმცა ასევე მნიშვნელოვანია მოსახლეობის, ადგილობრივი მოსახლეობის პოზიციას, თუ რას ფიქრობენ ამ კაშხლების შესახებ. თქვენ თქვით გაცემის დასაწყისში, ვისაუბრეთ იმის შესახებ, რომ მოკლედ ეს პროტესტის ტალღა არ ჩერდება, ძალიან ბევრი ადამიანი ღიად აფიქსებს, ჩვენ ნახეთ ასევე აქციები, სადაც აი ამ შენებლობის წინააღმდეგაც გამოდიოდნენ. საერთოდ თქვენი ინფორმაციით და ზოგადად რა განწყობა არსებობს თავად რაჭაში ამ ფესთან დაკავშირებით, როგორი პოზიცია აქვს, რადგან ჩვენ ხშირად ხედავთ, რომ პოზიციები ხშირად იყოფა ასე თუ ისე, თუმცა რაზე არის შეთანხმებული საბოლოო ჯამში მოსახლეობა? მინობას ვერ მოთხოვთ მუდმივად. არის ახლა, ეს არის უპატრონოდ მიტოვებული რეგიონი, ამ ელჩხუმზე მაქვს მაგათაც საუბარი, სადაც არც გზა არის, არც არანაირი დაინტერესება არ აქვს, დაცილი რეგიონებია ფაქტიურად, ხო? არანაირი თქო ეკონომიკური ესეთი აფშენებლური პროექტები არ არის ახლა. რამე რაც შავდივარ ეს წლებია ფაქტიურად უკან და უკან მიდის ამ რეგიონების საქმე, ხო? და იცით რა არის, აი კრიტიკული მასაც არ არის მოსახლეობის, რომელიც რეალურ პროტესტს გამოთქვამს. რა მოსახლეობა მიცის? ყველა მიცის იქ, რომ ეს აშიშია. ყველა მიცის, რომ ეს ზიანს მოუტანს ამ მხარეს, მაგრამ არის ნაწილი მოსახლეობისა, რომელიც ნამდვილად გაჭირვებულია და ეცი გვესაუბრებიან და უნდათ, რომ რაღაც ერთჯერადი დახმარება მიიღონ და შესაბამისად აი ამ მატერიალური სარგებლის გამო ხმას არიღებენ, მაგრამ ეხლა მე რასაც მელაპარაკებიან, მაგალითად ჯერჯერობით მხოლოდ აი კომპანია ინკასაგან მხოლოდ დაპირება. თქვა, ეხლა ეს ჩემი სფერო არ არის, ამიტომ მე ცოტა თამამად ვერ ვსაუბრობ, ხომ?
თქვათ, მაგრამ აი მოსახლეობა მეუბნება რომ იცით რა არის, ჩვენ ჩვენ დახვდნენ რომ მატერიალურად თქვათ იგივე თანხაზე ანგარიშს დაუსვავენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ჯერჯერობით ეს თანხებიც განაწილებული არ არის მერამდენად უცხო და მე ვიცი და რაღაც დიდი ეჭვი მაქვს რომ კომპანიამ ეს თანხები მომავალში გაიღოს. აქტიურად მიმდინარეობს მოსახლეობის გადაბირება მატერიალური სარგებლების ესე იგი ხარჯზე. პირდებიან რაღაც ანგარიშს უხსნიან და ასე შემდეგ. ეს არის ჩემი მე რეჩხომელი ვარ თავად, ეს არაერთხელ მითქვამს, იქ ჩემი სახლი მაქვს იქ და ჩემი ნათესავები არიან, მეზობლები არიან და ასე შემდეგ და სულ ყველა ანუ ამბობს ამას, რომ სავაზობენ მატერიალურ სარგებელს და არის მოსახლეობის ნაწილი უკიდურესად გაჭირებული, რომელიც ამას თანხმდება და მათ აქვს იმედი, რომ იცით, აი მართლაც და მართლაც იმ განხსნილ ანგარიშზე თანხას დაუსვავს კომპანია ენკა. თქვა, როდესაც თქვათ რაჭის რეგიონზე საუბრობთ, ეს რეგიონი არის განსაკუთრებით აქტიური სეისმოლოგიური თვალსაზრისით, გვახსოვს 90-იანებში მიწის დრო. დიახ, აი და როგორ შეფასებდით გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშს, რამდენად არის გათვალისწინებული ეკოლოგიური თუ ბიოლოგიური პროცესები და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი სფერო, რაც არის ჰიდროლოგია, აი ამ ეს პუნქტები რამდენად არის გათვალისწინებული ამ ადგილების შესწავლისას? ეცეთ რა არის, აი მარტივად ახსნე ამასაც ყოველგვარი მიკი მოკვის გარეშე, როდესაც მსგავსი ტიპის კაშხლები, ან მსგავსი ტიპის ელექტროსადგურები შენდება რეგიონში, ან სადმე რომელიმე განვითარებულ ქვეყანაში, ეს არის წომები კვლევებისა, რომელიც იდება. ფარად წინაფურცლებია რაჭაშიც და ლეჩხუმშიც, ხო? ეს არის აი ფაქტიურად შეუძლებელი რამ. კვლევა ჩატარებული არ არის, აი მე სულ ამბობ ხოლმე, ვთქვათ იგივე 103 მეტრიანი კაშხლის კვლევას საფუძვლად ედება ჩემივე კვლევა, რომელიც გავაკეთეთ 1999 წელს, რომელსაც მალავდა კომპანია, რომ ჩვენ უკვე მოძველებულ კვლევას უდებდა საფუძვლად და ვეუბნები, ეს არ ვარგა, აღარაფრად აღარ ვარგა ეს კვლევა, თქვენ ეს უბრალოდ არ უნდა გამოიყენოთ, დანაშაულია და მე რომ ვიჩივლო ამის შესახებ, ეს ელემენტარულად ქვეყნის წინააღმდეგ წარმოებული კრიმინალური აქტია. ამიტომ თქვენ ამის გაკეთების უფლება არ აქვთ და არ მაინც აშენებენ, ხო? დიახ, მადლობა, გარეშემო. ქართული. დიახ, ისმენ დაასრულეთ და დიახ. ხო, ეს ქართული, ის რასაც აკეთებენ, ქართული კანონობითაც კი იკრძალება. მადლობა საუბრისთვის, ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმბერში იმყოფებით და ექსპედიციაზე მადლობა რომ მოგეთ მოახერხეთ და ჩაგვერდეთ გადაცემაში. და მოგეთ ამ თემაზე საუბრისთვის. არც თქვენ არც აჭარაში არის დასამშვი ვერ დამშვიდეთ რა აჭარაში ცხოვრობთ, შვიდად ვერ ვიქნებოდ. სუახევის ფესი არის ერთ-ერთი. ჩვენ ვადევნებთ თვალყოს და გვისაუბრი არაერთ ხო ჩვენს გადაცემაში. არც ვერ ვიქნებოდი შვიდად, იმიტომ რომ ორი წლის შემდეგ, შენობიდან ორი წლის შემდეგ ეს კონსტრუქცია თქვათ კარგ მდგომარეობაში არ არის. მადლობა, ქავდან თეა გოდოლაძე, დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტისა და სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრის დირექტორი იყო ჩვენი გაცემის სტუმარი. ვსაუბრობდით რაჭაზე, ვსაუბრობდით ჰესებზე, ონის კასკაზე და ზოგადად იმ პოლიტიკაზე, რაც სახელმწიფო პოლიტიკის შესახებ. შეგვიძლია იონე გადავიდეთ უკვე შემდეგ ჰეშტეგზე, ჩვენი შემდეგი ჰეშტეგი COVID-19-ის გავრცელებასა და განათლების სისტემაში შეეხება, განათლების საკითხებზე არგუმენტირებული მსჯელობისა და დისკუსიების ინიცირების მიზნით 2020 წლის ივნისში ლიზის პერიოდში განათლების კოალიციამ აწარმოა საკონსულტაციო პროცესი საგანმანათლებლო სისტემაში ჩართული სხვადასხვა რგოლთან. თუ რა უნდა გავითვალისწინოთ 2020-2021 წლის აკადემიური წლისთვის, ჩვენ სტუმართან ერთად გაგაცნობთ განათლების კოალიციის მიერ შემუშავებულ დოკუმენტსა და რეკომენდაციებს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მისამართი. დეტალებს, ძირითადი მიგნებებისა და რეკომენდაციების შესახებ გიორგი ჭანტურია გაგვიზიარებს. ეს კოალიცია განათლება ყოველთვის საქართველოს დირექტორია. გიორგი, პირდაპირ ეთერში ჩვენ Skype-ის საშუალებით გვერდება საღამოშვიდობისა, გიორგი. მადლობა განცემაში მონაწილეობისთვის პირველ რიგში. საღამოშვიდობის და დიდი მადლობა მოწვევისთვის და იმისთვის, რომ განათლების სისტემის და განათლების საკითხებით ინტერესდებით. თქვენი მაყურებლებიც, ჩვენ მაყურებლებიც დაინტერესებული არიან ამ სფეროთი. აქტიური მსჯელობა მიმდინარეობს სწორედ ახლა, როგორ და რა ფორმით შეიძლება დაიწყოს სასწავლო პროცესი სკოლებში. დღეს შეგვიძლია უშუალოდ ამ დოკუმენტის შესახებ ვისაუბროთ გიორგი, თუმცა სანამ კონკრეტულ რეკომენდაციებსა და მიგნებზე გადავალთ, საინტერესოა ამ დოკუმენტის მომზადებას რა უძღო და რა პროცესები უძღო და წინ და კონკრეტულად რომელ ჯგუფებთან გაიმართა ერთგვარი კონსულტაციები.
კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა შეკითხვისთვის. თვითონ პროცესი იყო ნამდვილად ძალიან საინტერესო და ამით ვართ პრინციპში გახარებულები, რომ თქვა ზუსტად იმ პრინციპების ერთგულები ვართ, რასაც ვადვოკატირებთ. გულისხმობ იმას, რომ ანუ ზოგადად გადაწყვეტილების მიღების პროცესი მით უმეტეს განათლების სისტემაში უნდა იყოს მონაწილეობითი. ზუსტად ასე წარიმართა ეს პროცესი. იცით, რომ განათლების კოალიცია შედგება 15-მდე ორგანიზაციისაგან და ამ პროცესში ჩართულები იყვნენ ეს ორგანიზაციები, ამ პროცესში მონაწილეობდა სამოქალაქო განათლების პედაგოგთა ფორუმი, მონაწილეობდა მშობლები განათლებისთვის და მონაწილეობდით ჩვენ. საკონსულტაციო პროცესი, ანუ ფოკუს ჯგუფები გამართა სკოლის ადმინისტრაციის წარმომადგენლებთან, მასწავლებლებთან, მშობლებთან, მოსწავლეებთან და ანუ ფაქტობრივად მთელი სასკოლო საზოგადოება მოიცავს. და გვაინტერესებდა ორი რაღაცა. ერთი, რომ თქვა, რა გამოწვევები იყო და თითოეული ამ ჯგუფის ხრიდან თქვა, რა გამოწვევებს ხედავდნენ და მეორე, თქვა, რა რეკომენდაციებს მისცემდნენ გადაწყვეტილების მიღებ პირებს განვითარებისათვის. რეალურად ჩვენ ძალიან აქტიურად ვიყავით ჩართულები, თქვა, პანდემიის დროს განათლების სისტემის რაღაცნაირად, თქვა, მოწესრიგებაში და ხარისხის განვითარებაში. და რაღაცა სხვადასხვა თქვა აქტიულებს ახორციელებდით და ამის შემდეგ პირდაპირ დავიწყეთ ეს პროცესი, იმიტომ რომ აქამდე სამწუხაროდ ჯერჯერობით თქვა ჩვენ ის ზიანი შესწავლილი არ გვაქვს, თქვა რა ზიანიც მიადგა პანდემიის დროს განათლებას. სამწუხაროდ ეს, ანუ აი ესეთ ხილული არ არის, ანუ ხელით ვერ შევეხებით ამას ხშირ შემთხვევაში და ადამიანებისთვის ეს ხანდახან გაუგებარი არის. აი ერთ-ერთი თქვა დირექტორის სიტყვებს გეტყვით, რომ აი როგორც სტიქიური უბედურების დროს რაღაცა მასობრივი მობილიზაცია ხდება ხო სახელმწიფოსა და საზოგადოების, აი დაახლოებით ესეთი რაღაცა უნდა მომხდარიყო ეს, თუმცა სამწუხაროდ ჩვენ ეს ვერ დავინახეთ. დიახ, გიორგი, ეს ჩვენ გვაინტერესებს ძალიან, ის გამოწვევები, რაც სწორედ პანდემიის დროს გაჩნდა ზოგად საგამართლებლო სივრცეში, თქვენ ამ დოკუმენტში ერთგვარად გაქვთ უფრო ცუდად განხილული, თუმცა ზოგადი ფონი ამ გამოწვევების შესახებ რო გითხრათ და უკვე შემდეგ საუბარში უფრო ჩავშლით დეტალურად ზოგადი გამოწვევები რა გაჩნდა, რა მიმართულებით, რა სკოლაში, რა სამინისტროში, რა დამაკავშირებელ ორგანოში და ასე შემდეგ. ხო, კი ბატონო, ნუ გამ პრინციპში თქვა ის გამოწვევები, რაც ჩვენთვის არის ყველასთვის ცნობილი, რომ თქვა ხარისხის კუთხით გვაქვს გამოწვევები, ხელმისაწვდომობის კუთხით არის გამოწვევები, ფაქტობრივად ეს პრობლემები გაცილებით უფრო გამწვავდა, ხო? ეხა მე მაგალითად საფუძვლიანად ვივარაუდებ, რომ ბევრ სკოლაში, სადაც თქვა ხელმისაწვდომობის პრობლემა არის და ბევრ ბავშვთან მიმართებაში ეს პერიოდი ფაქტობრივად ჩავარდა, იმიტომ რომ აი ჩვენც მაგალითად თქვა ჩართვები რო გქონდა, ხო, დისტანციურად როდესაც ვისაუბრებთ, უბრალოდ ეს ადამიანები კავშირზე ვერ გამოდიოდნენ და წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ამის სისტემატიურად თქვა ეს პროცესი სამი თვის მანძილზე როგორ გაგრძელდებოდა, ხო? ამიტომ კიდე ერთხელ ვამბობ, თქვა ხარისხის პრობლემები, მასშტაბებელთა თქვა კვალიფიკაციის და კომპეტენციის პრობლემები ერთეულად განძაფდა, ხო? ხელმისაწვდომობა რაც იყო, საგანმანათლებლო რესურსები რო ბევრი მიმართულებით თქვა არასერვობს და ესეთ პრობლემა არის. შობელთა პედაგოგიზაციის პრობლემები, ხო, შრომითი პირობები, თქვა, ადამიანების ესეთ პრობლემა არის და ის რომ თქვა შინამეურნეობებში არიან ბავშვები ჩართულები, ხო, ანუ ბევრი თქვა ბავშვი უბრალოდ არ მონაწილეობდა, იმიტომ რომ იყო გაზაფხულის პერიოდი. აი ამასაც ფაქტობრივად ციტატა მომყავს აი ჩვენი შეხვედრებიდან, რომ წარმოიდგინეთო, ესე გვეუბნებოდნენ, რომ არის გაზაფხულის პერიოდი და თქვა თუ ბავშვები შინამეურნეობებში იყვნენ ჩართულები და მშობლებისთვის თქვა ეს უფრო პრიორიტეტული იყო გამომდინარე თქვა მათი სოციალური მდგომარეობიდან, ხო? ანუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ის პრობლემები, რაც ჩვენ ქვეყანაში არსებობს, ნუ გაორმაგდა, გასამმაგდა, გაოთხმაგდა, მაგრამ ეს დამატებით შესწავლა საჭიროა. ხო, ჩვენი არის ფაქტობრივად პირველი მცდელობა, რომ ეს დისკუსიები დავიწყოთ და უფრო გავააქტიუროთ განწყვეტილების მიღების პირებით და საზოგადოებრივი ორგანიზაციებიც ამ მიმართულებით. დიახ, აი გიორგი, გარდა ტექნიკური თუ ფიზიკური ხელმისაწვდომობის, ასევე გამოწვევებს შორის დოკუმენტში ჩაწერილია ემოციური მხარე, ბუნდოვანება და დაბალი მოტივაცია. აი ეს საკითხია ძალიან საინტერესო, კონკრეტულად რა იგულისხმება სხვადასხვა მოსწავლის თუ ოჯახის მაგალითზე და ისე მასწავლებლების მაგალითზე. კი ბატონო, აი ბოლოს სწორად თქვით, რომ მასშტაბლებლების მაგალითზეც, იმიტომ რომ მათთვისაც ძალიან სერიოზული პრობლემა იყო, ხო? ანუ სკოლის ადმინისტრაციის წარმომადგენლები ასახელებდნენ, რომ თქვათ, მათ
გაუჭირდათ ზოგიერთ შემთხვევაში, რომ თქვა დაეყოლიებინათ მასშტაბებლები, რომ თქვა მათ ამ პროცესებში მიიღოთ მონაწილეობა, იმიტომ რომ მოდით აღიაროთ, რომ თქვა ბევრი ადამიანისთვის ეს პრობლემა არის, ხო, და ამას კიდევ ცალკე ცოდნა ჭირდება, ცალკე კომპეტენცია ჭირდება და ისე რომ თქვა, რომ მაგალითად Teams-ის თუ Zoom-ის მეშვეობით რაღაცა ჩავთოთ და ჩვენ ეს პირდაპირ გადმოვიტანოთ გაკვეთილები აქ, ესე არ ხდება, ხო, ამას კიდევ ერთხელ ვამბობ, ცალკე ცოდნა ჭირდება. ბუნებრივია ბავშვების ხრიდანაც იყო ემოციური კუთხით პრობლემები და ისინი თქვა მზად არ იყვნენ ამისათვის და იგივე მშობლების ხრიდან, ხო, ანუ მშობლებს ძალიან დიდი ტვირთი დაატყვათ ამ პერიოდში თავზე და ну реалурат вот мати педагогизация რო არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენ ეს დავინახეთ და ერთ-ერთი რეკომენდაცია ვთქვათ ამ კუთხითაც იყო და კიდევ ერთ საკითხს დავამატებ აი გამოწვევების კუთხით ბოდიში ბოლოს რომ პროცესის თვითონ აი პროცესის მონიტორინგი და შეფასება როგორ უნდა გაკეთებულიყო ეს სკოლისათვის ძალიან რთული იყო და ანუ ხშირ შემთხვევაში პროცესის მონიტორინგი ვერ ხდებოდა ხო ანუ მე თუ ვარ მასშტაბებელი, პირობითად ვამბობ, ფიანად ჩემზე იყო დამოკიდებული, თქვა, როგორ წავიყვანდი პროცესს, ხო, თქვა, შე შემთხვევაში შეიძლება და არ ჩამეტარებინა გაკვეთილები, შეიძლება ჩამეტარებინა და ანუ სკოლის ადმინისტრაცია შე შემთხვევაში არ იყო საქმის კურსში რა ხდებოდა მის სკოლაში და ეს მათი ბრალი ესე არისო, ანუ მე ამას არ ვამბობ იმ კუთხეში. აი ამ საკითხზე შემდეგი კითხვაც ჩნდება, ჩვენ რევაზ აფხაზოვასთან ერთადაც ვისაუბრეთ, კინა მოკეთ წინა განცხადებებში ერთ-ერთი საკითხი იყო მნიშვნელოვანი ინდივიდუალური მიდგომა სკოლებთან დაკავშირებით, რადგან სკოლები ერთმანეთთან განჩევიან როგორც გეოგრაფიული მდგომარეობით, თქვა კონტინგენტით, თუმცა ჩვენ ხედავთ პანდემიის პერიოდში ყველაზე დიდი პრობლემა იყო რომ ისინი ელოდებოდნენ ცენტრალური სამინისტროს ან ადგილობრივი სამინისტროს ხრიდან კონკრეტულ დირექტივებს, რომლებიც იყო ყველა სკოლაზე თანაბარი. ბუნებრივია ეს ეს და პრობლემას იმ თვალსაზრისით რომ სხვადასხვა სკოლა სხვადასხვა გამოწვევის და ბარიერის წინაშე დგებოდა. აი ამ კონკრეტული მისამართით თქვენ თუ გაქვთ რეკომენდაციები და ასევე თქვენ ახსენეთ პასუხში ისიც რომ ფაქტობრივად ასე სასწავლო ნაწილები ესე წალებში რომ თქვათ ადამიანები ასრულებენ ფაქტობრივად ყველაფერი გადავიდა მასშტაბებელზე, მასშტაბებელიც იყო დამგეგმავი, შემსრულებელი, განახორციელებელი. აი ამ ორი მისამართით რამდენად მნიშვნელოვანია რომ სწორი თქვათ ესე თქვათ გზამკვლევები დაიდოს. კი ბატონო, ანუ სწორად დანიშნო თქვათ სკოლები ბევრი მახასიათებლით განსხვავდებიან ერთმანეთისაგან და თქვათ 15 წუთის დაშორებაზე შეიძლება იყოს სკოლები, მაგრამ რადიკალურად განსხვავებული კონტექსტი ჰქონდეთ მათ, ხო? და ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია რომ შემოვიღოთ დიფერენცირებული მართვის პოლიტიკა, ხო? იგი ისე ვიმეორებ, რომ თქვათ ამ სკოლას თუ აბსოლუტურად სხვა გამოწვევები აქვს, შესაძლებელია რომ მაგალითად რიგ სკოლებს საერთოდ არ შეეხოთ თქვათ ეს პრობლემები და დახურვის საფრთხე მათ საერთოდ არ ემუქრებოდეთ, ხო? მაგალითად, პირობითად ვამბობ, ბავშვების რაოდენობა თუ ძალიან ცოტა ხართ, რა თქმა უნდა, თქვათ იქ უნდა შეფასდეს ინდივიდუალურად მდგომარეობა და შესაძლებელია, რომ ის სკოლები საერთოდ არც დაიხურონ, ხო? სხვა სკოლებს კიდევ სხვა პრობლემები შეიძლება ჰქონდეს. ჰიგიენურ სანიტარული ნორმების კუთხით, თუ სკოლაში წყალი არ მიეწოდება სკოლას, იმას აბსოლუტურად სხვანაირი მიდგომა ჭირდება, ხო? გარდა ამისა, არიან სკოლები, ვისაც თქვათ აქვთ მაგალითად სხვადასხვა სახის კომპეტენციები, ხო? მაგალითად, როდესაც დისტანციურ სწავლაზე ვსაუბრობ, ან ტექნოლოგიების ინტეგრირებაზე განათლებაში, თქვათ არიან სკოლები, ვისაც ამის აწევა, ასე ვთქვათ, შეუძლიათ, ხო? და არიან სკოლები, ვისაც ამის სურვილი არ აქვთ და პირიქით ჭირდებათ, რომ ცენტრალიზებულად იმართებოდეს, თქვა, მონაცემები ცენტრალიზებულად მიეწოდებოდეთ და ასე შემდეგ. არიან სკოლები, ვისაც ამის გაკეთება თვითონ შეუძლიათ, ამის უფლება ჩვენ აუცილებლად უნდა მივცეთ. შესაბამისად, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მართვის დიფერენცირებული მიდგომა არის ამ მხრივ აუცილებლად ასამოქმედებელი და თქვა, შესაბამისად უნდა გქონდეს, რომ თქვა, შენ თუ ხარ, თქვა, ასეთ სიტუაციაში, შენ შეგიძლია გააკეთო ესე. ანუ ეს არის ერთი საკითხი, ხო, რაც ვთქვათ, რაც დაისვა ვთქვათ რეკომენდაციების კუთხით. ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით, როდესაც ვლაპარაკობთ, ხო, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პრინციპში მე არც მსმენია და ვთქვათ, არ ყოფილა ასეთ შემთხვევაში, რომ სახელმწიფოს მხრიდან გადადგმულიყო ისეთი ნაბიჯები, ცენტრალიზებულად როცა იმართება სისტემა, ხო, შესაბამისად რაღაცა ცენტრალიზებულადაც უნდა გადაიდგას ნაბიჯები. მაგალითად, ძალიან მნიშვნელოვანი იყო სკოლებისთვის რომ დაწებულიყო მოლაპარაკებები თქვათ ინტერნეტ პროვაიდერებთან და თქვათ შესაბამისად გაცილებით უფრო მისაღები
ტარიფები შეეთავაზებინათ სკოლებისათვის, მოსწავლეებისათვის, იმ სკოლებისათვის თქვათ მუდმივად უწევთ, მუდმივად არიან ამაზე დამოკიდებულები, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო მათთვის და ეს უნდა გაკეთებულიყო და თუ არა და თქვათ ამაზე აუცილებლად უნდა დაიწყოს მუშაობა. როდესაც კიდევ ერთსაც გავიმეორებ ბოლოში რომ ესე იგი ჰიგიენო-სანიტარულ ნორმებზე როდესაც არის საუბარი და ამ მიმართულებით დაიწყო მუშაობა, ხო? ჩვენ უნდა დავფიქრდეთ, რომ ვიზე გადადის ეს საკითხი, ხო? ძირითადად არიან მაგალითად სკოლის დამლაგებლები, ხო? და როდესაც დამლაგების თანაზღაურება 120 ლარი არის რიგ შემთხვევებში და მაქსიმუმ 300 ლარი, მაქსიმუმ, ხო? ანუ შესაბამისად მოთხოვნებით შესაბამის უნდა დაუხოთ ამ, ხო, ამ ადამიანებთან. აი ესეთი ძალიან ისეთი ყოფითი საკითხები არის და არის თქვათ ისეთი შედარებით სისტემური საკითხები, რა თქვათ და აი გიორგი, ინტერნეტობა, ჰიგიენური ნორმები, ძალიან ბევრი გამოწვევა რეალურად და დოკუმენტი როგორც არის ჩაწერილი, სწორედ ეს საზაფხულო პერიოდი უნდა გამოიყენოს რეალურად სამინისტრომ იმისთვის, რომ უფრო მეტად მომზადებული შეხვდეს ახალ სასწავლო წელს, ახალ სასწავლო პროცესს. გაზაფხულის სეზონზე ახალი ხილი იყო ონლაინ დისტანციური გაკვეთილები და იყო ნაკლებად ორგანიზებული, შეიძლება ითქვას. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ახალი სეზონიდან იყოს უფრო მეტი მსდაობა, როგორც მასწავლებლების მხრიდან, ასევე მოსწავლეებისთვისაც და უფრო მეტად სისტემურად გამართული, აი ამ მიმართულებით რა ცვლილებებს უნდა ველოდოთ და სასურველია რომ ველოდოთ. კი ბატონო, აი ერთი რაც თქვათ აღნიშნე, ეს ზოგადი საკითხი არის, თქვათ ეს მარტივი დიფერენცირებული მიდგომა და აუცილებელი არის, აი მას ძალიან მოკლედ ვიტყვი და შემდეგ უფრო კონკრეტულ საკითხებზე გადავალ. აუცილებელია, რომ თქვათ ჩვენ გავაანალიზოთ რა ზიანი მიიღეთ და უნდა დაიგეგმოს შესაბამისი სტრატეგია ეს ზიანი როგორ უნდა აღმოფხვრათ. არ შეიძლება, რომ თქვათ ჩვენ მომავალი სასწავლო წელი დავიწყოთ ჩვეულებრივად, თითქოს თქვათ არაფერი მომხდარა. მაგალითად, თუ ბავშვი მე7-დან მე8 კლასში გადადის, ჩვეულებრივად მე8 კლასი მან არ უნდა დაიწყოს, ხო? სტრატეგია უნდა არსებობდეს, რომ ის ზიანი და ის დანაკარგი რაც მივიღეთ, როგორ უნდა აღმოფხვრათ. რა შეიძლება კონკრეტულ, თქვათ, უფრო კონკრეტულ რეკომენდაციებს, როგორც აღნიშნეთ, ხო, მასწავლებლებს მაგალითად ძალიან გაუჭირდა და ძალიან დიდი დრო ეხარჯებოდა დაგეგმვის პროცესში. აქედან გამომდინარე, უნდა არსებობდეს საგანმანათლებლო რესურსები, აუცილებლად უნდა შეიქმნას, ხო? ჩვენ თუ გვექნება, თქვათ, მზა, იგივე აი ჩვენ რასაც ვაკეთებდით ჩვენ პროექტის ფარგლებში, დავალებების პაკეტები, რეკომენდაციები მასწავლებლებისათვის, ხო, გამართული სისტემა, პლატფორმა, ვებგვერდი, ასე თქვათ, რაც მასწავლებლებს ხელს შეუწყობდა, ხო, განსაკუთრებით STEM საგნების მიმართულებით, ხო? კი, ახლა გიორგი, მაგასაც უნდა გითხოთ აუცილებლად, რომ ჩვენ როდესაც ვაკვირდებოდით აი ამ პროცესს პანდემიის დროს, ხო, ვიკვეთებოდა ის, რომ მასწავლებლები რაღაც საკითხებს ვერასრულებდნენ, იმიტომ რომ შესაბამის კვალიფიკაცია არ ქონდათ. თუმცა ამან არ უნდა მოგწვის იმის საბაბი ჩვენ, რომ მასწავლებელი არის არაკომპეტენტური. პრობლემა არის მათი გაძლიერება, აუცილებელი მათი გაძლიერება, სხვადასხვა უნარჩვევით, ხო? და ამ შემთხვევაში თავად ერთი მასწავლებელი რაღაცას გააკეთებდა YouTube-ზე, ატვირთავდა და უკვე სხვა მასწავლებლებიც იზიარებდნენ მას გამოცდილებას. აი ამ მიმართულებით კონკრეტულად რანაბიჯი უნდა გადადგას. სამინისტრომ და ასევე უნდა ეკითხოთ სტატისტიკა, მონაცემები, წინა წლის ანალიზი თუ მოხერხდება, თუ არსებობს ამ ტიპის ინფორმაცია, რადგან უკვე ახალი ტიპის ესე ვთქვათ კამპანიას და რეფორმას დავგეგმოთ. კი ბატონო, ხო, ესე იგი მასწავლებლების პროფესიული განვითარების კუთხითაც დავინახეთ, რომ რეალურად გამოწვევები ძალიან დიდი არის და ამ მიმართულებით აუცილებლად კერძო ინიციატივებით უნდა წახალისდეს. მე ბევრჯერ მითხრამთ, ახაც გავიმეორებ, რომ შეუძლებელია, რომ თქვათ ერთმა ინსტიტუციამ, ამ შემთხვევაში მასწავლებლის სახლმა მთლიანად დაფაროს ეს სისტემა და 60,000 მასწავლებლის თქვათ გადამზადება უზრუნველყოს. გარდა ამისა, ჩვენ შეიძლება ყავდეს ლიდერი მასწავლებლები სხვადასხვა მიმართულებებით და აბსოლუტურად არ იყოს თქვათ არც რეალური და არც თქვათ სასურველი, რომ თქვათ რაღაც ერთი და იგივე ტრენინგი 60,000 მასწავლებელს ჩაუტარდეს. ანუ ამ შემთხვევაში გაცილებით მოქნილი პოლიტიკა არის აუცილებლად საჭირო. ონლაინ სწავლების კუთხით ის რომ ვთქვათ ასინქრონულად როგორ უნდა ასწავლონ მასწავლებლებმა, ხო, შებრუნებული საკლასო ოთახის პრინციპი იქნება, თუ ეს თუ სხვა ვთქვათ ამ მიმართულებებით აუცილებლად თქვათ ჩვენ უნდა გავაძლიეროთ პოლიტიკა. კიდევ ერთხელ ვამბობ, რაც აღნიშნე, რომ თუნდაც სხვადასხვა მიმართულებებით კერძო ინიციატივები აუცილებლად უნდა წახალისდეს და რითიც დაიწყე, რადგან ვიცი რომ ცოტა დრო გვაქვს, რითიც დაიწყე, იმით მინდა აუცილებლად დავასრულო, რომ
ძალიან როგორც თქვი რა, აი სტიქიური უბედურების დროს როცა გაერთიანდება საზოგადოება, იგივე უნდა მოხდეს აქაც, ხო? აუცილებელია რომ თქვა საზოგადოებრივი ჯგუფები ჩართული იყვნენ გადაწყვეტილების მიღების პროცესში. როდესაც ჩვენ განვიხილავთ ჰიგიენურ სანიტარულ ნორმებს, ის დამლაგებლები, ვინც ამაზე არიან პასუხისმგებლები, უნდა იყვნენ ამ პროცესში ჩართულები. როდესაც განვიხილავთ მართვის საკითხებს, სკოლის ხელმძღვანელები უნდა იყვნენ აუცილებლად ჩართულები, ხო? საზოგადოებრივი ორგანიზაციები უნდა მონაწილეობდნენ ამაში და შესაბამისად ეს პასუხისმგებლობაც გაზიარებული იქნება, ხო? იმიტომ რომ განათლების სამინისტროსაც მეტი არგუმენტი ექნება, რომ ანუ მე მაგალითად შემდეგ ჯერზე ვერ გამოვალ და ვერ გავაკრიტიკებ მათ, თუმე ამ პროცესში მონაწილეობ, ხო? და მე რაღაცა სიტყვა ამ პროცესში მეთქვიდა. როდესაც ეს ასაა, ყველა რგოლის ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და პასუხისმგებლობის გაზიარება. მადლობა სტუმრობისთვის. გიორგი ჭანტურია იყო ჩვენ სტუმარი, ის კოალიცია განათლება ყველასთვის საქართველოს დირექტორია. დავსაუბროთ განათლების პოლიტიკის გამოწვევაზე და შემდეგ თემაზე უნდა გადავიდეთ, რომელიც არის ბოლო ჰეშტეგი დღევანდელი დღეს. ახლა კი ვისაუბროთ უნდა ბიზნესზე მსოფლიო პანდემიის გავლენის შესახებ, თუ როგორ აისახა ან აისახება კრიზისი მოქალაქეების ყოველდღიურ ცხოვრებაზე, ბიზნესსა და კომპანიების საქმიანობაზე, მათ სტრატეგიულ გეგმებზე, ახალი დღესასწაულის თარგლებში როგორ ასრულებენ კომპანიები მდგრადი განვითარების მიზნებს. ამ თემებზე უფრო მეტ გვეტყვის სალომე ზურაბიშვილი, ის გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელის ხელმძღვანელია. სალომე, შეგიძლიათ მოგზადეთ, შემოგვიოქეთ? მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. სალამებით თქვენს მაყურებელსაც, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა სტუმრობისთვის. პირველ რიგში მაყურებლისთვის, რომ არ გასწეს უცხო და უკეთ გავაგებინოთ გაეროს გლობალური შეთანხმების ქსელის შესახებაც რო უთხრათ, საქართველოს მისი წევრია, თქვენ წარმომადგენლები ძანდებით. აი ამ შეთანხმების წელს ძირითადი მიზნები შესახებ მოკლედ რო უთხრათ და უკვე შემდეგ კონკრეტულ დეტალებზეც გადავიდეთ. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. გაეროს გლობალური შეთანხმება არის მსოფლიოში ყველაზე მსხვილი კორპორაციული მდგრადობის ინიციატივა, რომელიც აერთიანებს ბიზნეს სექტორს. მსოფლიოში 10,000-ზე მეტი კომპანია არის გაწევრიანებული ინიციატივაში და ამ ინიციატივის მიზანი არის ახალისოს ადამიანის უფლებების, შრომის უფლებების, გარემოს დაცვის და კორუფციასთან ბრძოლის მიმართულებების სტანდარტების დანერგვა ბიზნეს სექტორში და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა შესრულებაც. ნებისმიერი კომპანია, ვისაც სურს, რომ ამ სტანდარტების შესაბამისად იმოქმედოს და განახორციელოს თავის საქმიანობა, შეუძლია რომ შეავსოს ონლაინ აპლიკაცია და გახდეს აღნიშნული საერთაშორისო ინიციატივის წევრი. შემდეგ უბრალოდ უნდა მოახდინოს ანგარიშგება ყოველწლიურად იმასთან დაკავშირებით, თუ რას აკეთებს. ანუ ეს მხოლოდ ხელმოწერა არ არის, არამედ ასევე თავისი მონიტორინგის მექანიზმიც არის. სალომე, საინტერესოა საქართველოში რამდენად არიან კომპანიები დაინტერესებული, რომ გახდნენ გაეროს გლობალური შეთანხმების, ასე ვთქვათ, ნაწილი და გაიზიარონ ის პრინციპები, რასაც ეს ორგანიზაცია ატარებს. სხვათა შორის არიან ასეთი დაინტერესებული კომპანიები და ჩვენ უკვე 5 წელია ვმუშაობთ აქტიურად კორპორაციული პასუხისმგებლობის წახალისებაზე საქართველოში, განსაკუთრებით ბიზნესთან მუშაობის პროცესში. ვამახვილებთ ყურადღებას იმაზე, რომ რა თქმა უნდა ეს კარგია საზოგადოებისთვის, რომ შენ ამ სტანდარტებს ნერგავ, მაგრამ პირველ რიგში კარგია თვითონ ბიზნესისთვის, რომ ეს ბიზნესი იყოს უფრო მდგრადი და ყველანაირი რისკისთვის, რაც საზოგადოებაში გარემოში არსებობს, იყოს მსაც და გაუმკლავდეს ამ რისკებს. განსაკუთრებით COVID-ის დროს. მაგასთან დაკავშირებით გვაინტერესებს, რომ ერთ-ერთი ყველაზე ამ მდგრადობის შემარყეველი შეიძლება ითქვას, ეს პანდემია გახდა ძალიან ბევრი ბიზნესისთვის ძალიან დიდი პრობლემა შეექმნა, როგორც შიდა სტრუქტურის თვალსაზრისით, გეგმების თვალსაზრისით, ასევე ძალიან ბევრი ადამიანი დაიწყეს სამუშაოს გარეშე. აი ამ კონკრეტულად ამის შესახებ რომ ვიმსჯელოთ, რა პრობლემებით წინაშე დააყენა ბიზნესი პანდემიამ და მაგალითად რა გადაწყვეტილებების მიღება დასჭირდა იმისთვის, რომ აღნიშნული პანდემიისთვის თქვათ ადეკვატური პასუხი გაეცა. კი, აი დავასრულებთ წინა კითხვას, ანუ საქართველოში 62 წევრი ყოფს დღესდღეობით დარეგისტრირებული გლობალურ დონეზე და ამ წევრების რაოდენობა იზრდება. წელს მარტო 30 წევრი დაგვემატა ინიციატივაში და ეს ახალი ინიციატივა მაინც საქართველოსთვის. და ჩვენ ვცდილობთ პანდემიის პერიოდშიც კომპანიებთან ქონოდა და ხანგრძლივი კონსულტაციები იმასთან დაკავშირებით, თუ რა გამოწვევები ჰქონდათ ჩვენს წევრ კომპანიებს და არაწევრ კომპანიებს ამ პანდემიის პერიოდში. რა გამოწვევების წინაშე დადგნენ? რა თქმა უნდა, ხსაუბრობთ შრომით უფლებებზე,
რომის უფლებების მიმართულებით განსაკუთრებული გამოწვევის წინაშე დადგა ბიზნეს სექტორი, რადგანაც ზოგიერთ სექტორს მიადგა მათ საქმიანობას ძალიან დიდი ზიანი, ზოგიერთი კომპანია დაიხურა კიდევაც, ვერ გაუძლო იმ ვითარებას, განსაკუთრებით ტურიზმის სექტორი იყო ძალიან მოწყვეტი ამ მიმართულებით და ხშირ შემთხვევაში კომპანიები ცდილობდნენ, რომ გარკვეული ანაზღაურება თანამშრომლებისთვის მიეცათ, ორი თვის, სამი თვის ანაზღაურება, მაგრამ ის რესურსიც, რაც ჰქონდათ დაგროვებული, ისიც ამოეწურათ. ჩვენ კი კოვიდის დროს განსაკუთრებული მდგომარეობა ჰქონდა და ბიზნეს ძალიან რთულად შეხვდა ამ ვითარებას, თუმცა აწი უფრო დავინახავთ ამ ეკონომიკურ შედეგებს და ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ამ პროცესში ბიზნესიც თავის მხრივ დაფიქრდეს, როგორ შეუძლია რომ თავისი საქმიანობა ის ადაპტირება მოახდინოს არსებულ მოთხოვნებთან და არსებულ ვითარებასთან, მაგრამ თავის მხრივ თავრობაც აუცილებლად უნდა დაეხმაროს ბიზნეს სექტორს ამ ვითარებაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი სავარაუდოდ დარჩება უმუშევარი. თან ჩვენ არ ვიცით რამდენად მეორე ტალღა წამოვა, რაც ნამდვილად სავარაუდო არის, რომ შემოდგომაზე და ზამთარში საერთაშორისო დონეზე ექსპერტები საუბრობენ, რომ შეიძლება მეორე ტალღას ველოდოთ კორონა. ხა ი გაურკვევლობა არის პანდემიის მუდმივი ფანდევი რეალობა და პროცესი, ეძრება ითქვას. სალომე, საინტერესოა კომპანიები ამ პერიოდის განმავლობაში რამდენად, რა თქმა უნდა, ის იყო დამოკიდებული მათ რესურსზე, მაგრამ ისევ და ისევ აი გლობალური შეთანხმების პრინციპების გათვალისწინებით რამდენად იყვნენ ორიენტირებული იმაზე, რომ მოეწევნათ ალტერნატიული გზები და ნაკლები დასაქმებული ადამიანი დარჩენილიყო სამსახურის და ანაზღაურების გარეშე, აქ როგორი რეალობა იყო, რა თქმა უნდა, ის კომპანიები, რომლებიც აი ამ პრინციპებს იზიარებენ და არიან ამ შეთანხმების ნაწილი. საერთაშორისო დონეზეც ძალიან საინტერესო მაგალითები გვაქვს და გვაქვს ადგილობრივადაც საინტერესო მაგალითები ამ მხრივ. დავიწყებ საერთაშორისო დონეზე. მულტინაციონალური საწარმოები, რომლებსაც უფრო მეტი შესაძლებლობა და რესურსები აქვს, ცდილობდნენ, რომ თავისი კონტრაქტორების საქმიანობას შეეწყოთ ხელი. კონტრაქტორები ხშირ შემთხვევაში მცირე და საშუალო ზომის საწარმოები ყავთ, მათ არ ჰქონდათ იმის რესურსი ხშირ შემთხვევაში, რომ გაექცევებინათ საქმიანობა და ის შეკვეთა, რომელიც მიცემული ჰქონდათ, წინასწარ გადაუხადეს საფასური, რათა მათ თავის მხრივ შეძლებოდათ თანამშრომლების შენარჩუნება. საერთაშორისო დონეზე მთავრობა ძალიან დიდ როლს თამაშობდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, დანიაში, სადაც სუბსიდირების პროგრამებით შემოვიდა და დაეხმარა კომპანიებს, რომ ანაზღაურება გადაეხადათ თანამშრომლებისთვის. რაც შეეხება საქართველოში, კომპანიებმა რა გამოსავალი იპოვეს? ზოგიერთი გადავიდა დისტანციურ მუშაობაზე და ამით დაზოგა ადმინისტრაციული რესურსი, თავის მხრივ თანამშრომელთა კმაყოფილებაც რა გაიზარდა, იმიტომ რომ ზოგს ურჩევნია კიდევაც განსაკუთრებით COVID-19-ის პერიოდში იყოს სახლში და სახლიდან იმუშავოს და რისკის ქვეშ არ დააყენოს თავისი ჯანმრთელობა და თავისი ოჯახის წევრების ჯანმრთელობა. ასევე იყო მეორე საკითხიც, რომ კომპანიამ ამით განაგრძო საქმიანობა, შეეცადა, რომ თავისი სერვისების დიგიტალიზაციაც მოეხდინა, როგორც ასეთი, და ისე მიეწოდებინა დაინტერესებული მხარეებისთვის, და მესამეს მხრივ ადმინისტრაციული რესურსები, როგორც ვახსენე, დაზოგა. არიან ისეთი კომპანიები საქართველოში, რომელმაც მთლიანად შეცვალეს თავისი საქმიანობა და არსებულ მოთხოვნას შეუსაბამეს. აი მაგალითად, პირბადეების დამზადება იყო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოთხოვნა და ამ მოთხოვნაზე უპასუხეს ასეთვისე. სამი აუცილებლად უნდა ეკითხოთ შემდეგი, თქვენ როგორც ვიცით, გლობალურ შეთანხმებას საქართველოს ქსელს არაერთი ვებინარიც ჰქონდა ამ მიმართულებით, სამპრობდით მოკლედ იმ გამოწვევებზე, ბარიერებზე და გადაჭრის შესაძლებლობ გზებზე. აი ამ ვებინარის მთავარი თემა, გარდა ამ სამთემსა, რა თემები იყო, რა პასუხები მოდიოდა ბიზნესზე, თქვენ დაიწყეთ ერთგვარად საუბარი, რომ რაღაც ალტერნატიული გამოსავალიც ნახეთ, მარიამაც ისაუბრ ამაზე, რა არის ეს ალტერნატიული გამოსავალი და მათი სამომავლო გეგმები, აი პანდემიიდან გათვალისწინებით როგორ რა მხრივ შეიცვალა და ჩვენ საქართველოში ზოგადად რა ვითარება, იმ კულტურებრივ საუბარი აქვს იმ კომპანიებზე, რომლებიც თქვენთან დაამშრომლებს. კი, იყო გარკვეული კომპანიების ნაწილი ნამდვილად, რომელთაც ძალიან რთული ვითარება აქვს და ისინი ჯერჯერობით ცდილობენ ამ გამოსავლის ზეპნას, ანუ არ მინდა რომ ძალიან პოზიტიური სურათი შექმნა, იმიტომ რომ სინამდვილეში ასეთი პოზიტიური სურათი არ გვაქვს საქართველოში. მაგრამ არის
გამონაკლისი კომპანიები, რომლებმაც შეძლეს ადაპტირება თავის საქმიანობას. ანუ ჩვენი ვებინარები სწორედ ამას ეხებოდა. როგორ გამოიყენო ის ვითარება, რა ვითარებაში ვარ შესაძლებლად? ანუ როგორ გადააფასო შენი საქმიანობა, უფრო მდგრადად დანერგო? ანუ თუ ხედავ, რომ მაგალითად ესეთი სოციალური საკითხები, გარემოსდაცვის საკითხები, ხა COVID-19 არის ჯანდაცვის საკითხი, რომელიც გარკვეულ ნაწილს ეხება მოსახლეობის, თუმცა კლიმატის ცვლილებას თუ შევხედავთ და თუ კლიმატის ცვლილებით გამოწვეული კატასტროფები იქნება, ყველას ნამდვილად შეგვეხება და განსაკუთრებით ბიზნეს სექტორსაც. ამიტომ როგორ უნდა დანერგოს ბიზნესმა თავის საქმიანობა ისე, რომ ნაკლები გავლენა, უარყოფითი გავლენა მოახდინოს როგორც გარემოზე, ისე სოციუმზე, რა ამაზე ქონდა საუბარი და ასევე იმაზე, თუ როგორ შეიძლება, რომ ინოვაციური პროდუქტების და სერვისების შექმნა მოახდინოს, როგორც საზოგადოების კეთილდღეობის გათვალისწინებით, ისევე თავისი ბიზნესის ოპერაციების კეთილდღეობის გათვალისწინებით. აი, ეს იყო და ძირითადად კომპანიების CEO-ები საუბრობდნენ ამ თემაზე, საერთაშორისო ექსპერტების ყოველდა ჩართული და ასევე ადგილობრივი ტრენინგები, კოუჩინგის სესიას ჰქონდა ბიზნეს სექტორისთვის. დიახ, ხაი სამომ თქვენ აღნიშნეთ საუბრის დროს კრიზისი, რომელიც დღეს შეიძლება არ ჩანს და ხვალდაზეც შეიძლება უფრო მეტად ხილვად იქაჩნეს, ამხრივ რა რეალობა შეიძლება იყოს მოსალოდნელი შემდეგი თვეების განმავლობაში, როდესაც საუბრობთ ბიზნეს სექტორზე და ამ კრიზისის ფონზე როგორია ბიზნესების კორპორაციული პასუხისმგებლობის საკითხი, ზოგადად ეს კულტურა რამდენად არის ჩვენს ქვეყანაში ასე ვთქვათ განვითარებული. საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მაგალითი, რაც ვნახე, იყო, როცა კომპანიები ერთმანეთთან დადგნენ გვერდში და იმათ, ვის პროდუქციასაც და სერვისებს მოთხოვნა გაიზარდა, დასჭირდათ დამატებითი თანამშრომლები, ცდილობდნენ, რომ დაესაქმებინათ თავიანთი პარტნიორი კომპანიების თანამშრომლები, რომლებიც დროებით უმუშევრები დარჩნენ. ამიტომაც ეს ერთად დგომა და პარტნიორული პროექტები იყო ძალიან მნიშვნელოვანი ამ პერიოდში. მე ვიტყოდი, ძალიან რთულია იმის განსაზღვრა, თუ რა იქნება მომავალში. ანუ ვერ განსაზღვრავ ისეთი მდგომარეობა და ისეთი ვითარება არის დღესდღეობით, განსაკუთრებით COVID-19 რამდენად გავრცელდება კიდევ უფრო მოსახლეობაში, უკვე შემოდგომაზე ნაკლებად განჭრეტადია, თუმცა ექსპერტები ვარაუდობენ, რომ შეიძლება რომ წამოვიდეს მეორე ტალღა. მეორე ტალღა იქნება ძალიან საბედისწერო მართლა კომპანიებისთვის და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ პრევენცია მოახდინოთ ამ მეორე ტალღის წამოსვლის და რაღაცნაირად მეორეს მხრივ მზადაც დაუხვდეთ. ეს მზად დაახვეთ რა. ცოტა პატარა გამოცდილება დააგროვეთ. კი, გამოცდილება დააგროვეთ და უკვე მიხვდა ბიზნეს სექტორი, რომ ნამდვილად თუნდაც იმ პატარა ცვლილებით, აი ვერასდროს ვერ წარმოგვედგინა ალბათ ზოგიერთ კომპანიას, რომ დისტანციურად მუშაობა შესაძლებელი იყო და აღმოაჩინეს, რომ პირიქით შესაძლებელი კი არა, შეიძლება პროდუქტიულიც იყოს უფრო ბევრად თანამშრომლები ამ დისტანციური მუშაობის პროცესში. შესაბამისად, ეს პირველი დარტყმა უფრო რთული იყო. ვფიქრობ, რომ თუ მოხდა და მეორე ტალღაც იქნება COVID-19-ის, ამ შემთხვევაში უფრო მომზადებული შევხვდებით როგორც ბიზნეს სექტორი, ისე საზოგადოება. და ვიმედოვნებთ, რომ უფრო ნაკლები ადამიანი დარჩება სამსახურის და შემოსავლის გარეშე. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. მადლობა შეხვდებით. სალომე ზურაბიშვილი, გარდა გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელის ხელმძღვანელი იყო, ჰეშტეგი სტუმარებს, საუბრობდით ბიზნესის გამოწვევებზე, პანდემიამ რა რეალობა შექმნა ამ კუთხით და ეს იყო დღეისთვის ჩვენი ბოლო ჰეშტეგი. ჩვენ შევხვდებით უკვე ხვალ ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით ზუსტად 19 საათზე ნახვამდე. გაგაზენდებით.